ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობის აჭარის ორგანიზაციის წევრები წინასაარჩევნოდ მოსახლეობასთან შეხვედრებს აგრძელებენ. ამჯერად ნიაზ ზოსიძე მოსახლეობას ჩაქვში შეხვდა. ზოისიძემ ადგილობრივებს ურჩია, რომ აუცილებლად მივიდნენ არჩევნებზე. ჩაქველების განცხადებით სოფლის პრობლემად კვლავ მოუწესრიგებელი გზა და ნაგავსაყრელი რჩება. პრობლემები, რომელიც მათ გააჩნიათ, ხელისუფლების კეთილინება თუ იქნება, ადვილად მოგვარდება. ეს არის ელექტროგაყვანილება შესაკეთებელია, ცენტრალური გზა ჩაისუბნის საშინელ დღეშია და ეს არის შესაკეთებელი, მაგრამ სამწუხაროდ ხელისუფლება ამ ყველაფერს არ აკეთებს. ავტობუსებს, ავტობუსი არ აქვს ცენტრალურ გზას, კი ეს მარშრუტკები რაფები დადის, მაგრამ ერთი ავტობუსი აუცილებელია, რომ დადიოდეს ცოტა იოლფარგლებში, შეღავათიან ფასებში, რა თქმა უნდა, ამაზეა საუბარი. ესეც არ არის. მდინარე ჩაქვის წყალი მოგეხსენებათ, ძალიან კარგი მდინარე არის. თუ ცენტრალურ მეზობელ სოფელში შეიძლება სანაგვე ყუთის დადგმა, თითო სანაგვე ყუთის დადგმა და ცენტრალური გზის წემის გატანა არაფერს არ წარმოადგენს, იმიტომ მოსახლეობა იზოლირებული ხდება, გადაყაროს ნაგავსაყრელი არ არის და გადაყაროს მდინარეში და ბინძურდება.